მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate და დღეს მე მინდა შევგთავაზოთ გასაგებული ვიდეო. ანუ როგორც ვთქვით, YouTube-ში როდესაც დავდებთ ვიდეოს, ჩვენ უნდა დავაყენოთ თაგები. ანუ რაც უნდა ჩაწეროთ YouTube-ში, რაც ჩაწერთ თქვენ YouTube-ში და ჩვენ უნდა ვეცადოთ ისეთი რაც დავწეროთ, რომ თქვენ რომ მოძებნოთ ამოაგდოთ ჩვენი ვიდეო. ანუ იმედია ეს ვიდეო რაიმე შეურაცხყოფელი არ იქნება სხვებისთვის. ცნობილ იუთუბერების თაგებს გაჩვენეთ, მეგობრებო, და იმედია ცუდად არ გაიგებენ ისინი. პირველ რიგში მინდა შევთავაზოთ გეოგეიმ პოლიკის არხი. ანუ პოპულარულია ესა და პროვოკატორი და რა თქმა უნდა ორიოს გაჩვენეთ. Ну, პირველი ვიდეო ავიღე და ნახე თაგები, მეგობრებო, სპეციალური პროგრამის დახმარებით. ანუ ეს ვიდეოს თაგებში ისეთი გასაკუთრებული არხი აუწერია და ჩანელის თაგებში უწერია ცოტა უცენზურო რაღაცები, რაც ამდულად არ არის სასიამოვნო, როგორც ხედავთ, აი თქვენ კიდე დაინახეთ, კარგად წაიკითხეთ. ანუ ამდულად არ არის სასიამოვნო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ არ ვიცი, ამას ნამდვილად ხალხი თუ ეძებს ასეთ რაღაცებს. სულ არ ინახსენები. ყველაზე ხართ რა. რაც არ არის სასიამოვნო, იმიტომ რომ როდესაც თაგებში წერ რაღაცას, ეს არის იმისთვის, რომ ანუ განმარტო შენ არხში რა ხდება და როგორ ხდება მოკლედ, ხო? და უწერია სულ რაღაც ცუდი სიტყვა. Ну, რამდენიღაც არ არის ეს სასიამოვნო კიდევ ერთხელ ვიტყვი. და რა ვიცი რა. თქვენ თვითონ ნახეთ, თქვენი თვალით ხედავთ რა წერია, არ მინდა ცენზურა დავაღიო და არ ვიტყვი. ანუ შემდეგი იქნება პროვოკატორი, მეგობრებო, უკვე ნახეთ პოლიტიკის და ნახოთ პროვოკატორს რა უდევს მის ვიდეოებზე თაგებად. ნახოთ, გადავიდეთ და ისე GeoGame Holics-ის ვიდეოსთან ნახოთ 18 პლუსი და წაწერია, ნახოთ რაიმე უცენზურო სიტყვა თუ აქვს გამოყენებული პროვოკატორს მის თაგებში. გადავიდეთ ამ ვიდეოზე, ჩამოვიდეთ და როგორც ხედავთ, ჩანელის თაგებში ისეთი არაფერი არ უწერია. თქვენი თვალით ნახეთ, რაც ხედავთ. მე მაქვს წინასწარ დათვალიერებელი და ყველაფერი მაქვს ნანახი. უწერია რაც ვიდეოში ხდება, ნუ ეს პროვოკატორი, თავისი სახელი, GeoGame Holic-ი და ასე შემდეგ და არანაირი ცენზურის დარღვევა. Ну, სასიამოვნოა ეს ყველაფერი დამერწმუნებით. არანაირი ცენზურა არ იღება მის ვიდეოებში. შემდეგი ირაკლი გეიმერი, თქვენი საყვარელი, მას აყავს 55000 subscriber-ი. და ნახოთ ირაკლის რა უდევს მის თაგებად ვიდეოებზე. ავიღოთ ნებისმიერი ვიდეო, თუნდაც ეს, და ნახოთ რა უდევს. Ну, ჩამოვიდეთ და როგორც ხედავთ, იგი ძალიან ცოტა თაგებს ხვაროს, რაც აისახება მის შედარებით ცოტა ნახვებს, მაგრამ რა ცოტა ნახვები, იგი არის პოპულარული საქართველოში, მაგარი იუთუბერია და უდევს მხოლოდ აი თაგებად GTA 5 და ეპიკი და ასე შემდეგ. იგი არის, რა ვიცი, ყველაზე მოთხოვნადი გეიმერი, ასე რომ ვთქვათ, ბავშვებს უყვართ მისი ყურება და რა ვიცი, აქვს ძალიან ბევრი ნახვები თითოეულ ვიდეოზე და ბევრი subscriber-ი საქართველოს გეიმინგში, ყოველთვის ყველაზე მეტი subscribe-ი მას აქვს. და შემდეგი არხი ჩვენი გიორგი. იმედია გიორგი ცოტა არ გაიგებ შენს არხზე. და რა ვიცი, შენ ხარ პოპულარული და მაგითონ მინდა გადავიღო შენი თაგებიც. ანუ დავაკვირდებით და გიორგის არ ქონდა არანაირი თაგი, რაც ცუდია, გიორგი გირჩევ. და ანუ თაგები უფრო ბევრი მოძებნის შენ ვიდეოს, რა თქმა უნდა გაქვს ძალიან ბევრი ნახვები, მაგრამ უკეთესი იქნება ისე რომ გააკეთებ თაგებს, რა თქმა უნდა თაგები მაგისთვისაა. Ну ай нахოთ სხვა ვიდეოც, თუნდაც ეს ვიდეო თაგები იმისთვისაა, რომ დაეხმაროს ადამიანს რაიმე ვიდეო მოძებნოს და უნდა აღწერო თაგებით ვიდეოში თუ რა ხდება. არ უდევს ანარაი თაგი, რაც ცუდია. რა ვიცი, მეგობრებო, სულ ეს იყო, უბრალოდ გაგაცანით, თუ მოგეწონებათ დააკლიკეთ, დააკომენტარეთ, რა ვიცი, იმედია სახალისოც არ გამოვიდა, მაგრამ გაგაცანით იუთუბერების თაგები, ალბათ თქვენიც მოვალ შეხვედრამდე.